ნიშნავს თუ არა ეს ყველაფერი, რომ კვლავ ტოტალური მოსმენები გრძელდება. გამოჟონილმა დოკუმენტებმა, მათმა მოცულობამ, სიმართლე გითხრათ, მე შოკში ჩამაგდო. ეს დოკუმენტები ადასტურებს, რომ ტოტალური მოსმენებია. ჩემი სახელი და გვარიც მოვძებნე და შემიძლია დავადასტურო, რომ ის კომუნიკაცია, რაც არის ჩანაწერებში, ნამდვილად შედგა. თუნდაც თუ ისინი ამბობენ, რომ ეს არის სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხები, მაშინ რატომ არ არის სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხები დაცული? ეს ხო ხდება იმიტომ, რომ ჩვენ არ გვაქვს ინსტიტუტები. ანუ სუსი ამას აკეთებს იმიტომ, რომ ჩვენთან არც ერთი დემოკრატიული ინსტიტუტი რეალურად არ მუშაობს და პირველ რიგში პარლამენტი. სახელმწიფო უსაფრთხოს უჭირდება მოგვისმინონ და ისაც რაღაც დასამალი არაფერი არ აქვს, იმას არ ეშინია და აი ესეთი რაღაცა. აი ამ ადამიანებს ვეტყოდი, რომ თქვენ წარმოდგენა არ გაქვთ, რამდენად არასასურველი თქვენთვის ინფორმაცია შეიძლება ნახოთ ამ ფაილებში. სახალხო დამცველს რისკმა შეუძლია როგორ ქვეყანაში ცხოვრობ დღეს, რა ქვეყანა მე ვიღებ? საშინელ. საშინელ ქვეყანაში მართულწფელად ფიქრობ. ფიქრა მოკლედ, ანუ აი 20 წლის ხელისუფლების დროს რა მდგომარეობა გვაქვს ადამიანის უფლებების თვალსაზრისით? ხო, ძალიან რთული კითხვა. ვიტყოდი, რომ აი ადამიანის უფლებების და ზოგადად დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერების მიმართულებით არანაირი რეფორმა, არანაირი ინიციატივა აღარ განხორციელებულა. მოგესალმებით, მე ვარ ჟურნალისტი მერა მეტრეველი და ეთერშია გადაცემა პოლიტ-ქალაქი. წინა საარჩევნო სკანდალები არ გვაკლია. გასული კვირის მთავარი თემა იყო სუსიდან გამოჟონილი ფარული მიყურადების ათასობით ფაილი. ამ ფაილებში დეტალურად არის აღწერილი, თუ ვის უსმენდნენ და რა საუბრობდნენ ის ადამიანები, ვისაც უსმენდნენ. ძირითადად ეს ფაილები ეხება სასულიერო პირებს და თუ ამ ფაილების მიხედვით ვიმსჯელებ, სასულიერო პირების მიმართ ხორციელდებოდა ტოტალური კონტროლი. უსმენდნენ ყველას, მაღალი იერარქიიდან დაწყებული უბრალომხმობით ნამთავრებული. ამ ფაილების მიხედვით იკვლევა, რომ სუსი ფაქტობრივად აკონტროლებს სასულიერო პირების ყველა ნაბიჯს და იცის მათ შესახებ ყველაფერი, როგორც საზოგადო ცხოვრების შესახებ, ისე პირადი ცხოვრების შესახებ. ნიშნავს თუ არა ეს ფაილები იმას, რომ არამარტო სასულიერო პირებს, არამედ თითქმის ყველას უსმენენ და ქვეყანაში შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ არის ტოტალური კონტროლი? ამის შესახებ ვესაუბრებით ჩვენი გადაცემის დღევანდელ სტუმარს, სახალხო დამცველს ნინო ლომჯაიას. მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და ბუნებრივია ჩვენი საუბრის მთავარ თემა იქნება ეს გავრცელებული ჩანაწერები, თქო კრებსები, ჩანაწერების შესახებ, როგორ უსმენდა სუსი, ნუ ამ ეტაპზე საპატრიარქოს და ეკლესიის წარმომადგენლებს. თქვენი შეფასება როგორია? რა შეიძლება რჩებათ? ნიშნავს თუ არა ეს ყველაფერი, რომ კვლავ ტოტალური მოსმენები გრძელდება? მოგესალმებით. მე რა მე ფიქრობდი, რომ ალბათ როგორც ძალიან ბევრი მოქალაქე, რომ ღია ხაზზე საუბარი სულ მცირე უსაფრთხო არისო და ეს იქიდან გამომდინარეც, რომ მრავალი წელია ადამიანის უფლებების დამცველებს საუბრობთ იმაზე, რომ არსებული საკანონმდებლო ბაზა არ იძლევა საკმარის დაცულობას და გარანტიას იმისა, რომ ჩვენი სატელეფონო საუბრები არ ისმინებოდეს. შესაბამისად ძალიან მაღალი იყო ამისი ალბათობა. თუმცა გამოჟონილმა დოკუმენტებმა, მათმა მოცულობამ, დეტალურობამ იმ ინფორმაციის, რასაც რიგითი მოქალაქის თაობას სახელმწიფო აგროვებს, სიმართლე გითხრათ, მე შოკში ჩამაგდო. ნამდვილად არ ველოდი, რომ შესაძლებელია არასაჯარო პირის შესახებ, მისი პირადი ცხოვრების, პირადი კომუნიკაციის შესახებ, აი ამდენი ინფორმაცია გროვდებოდეს უცხებაში და მე და რა ვიცი, ამ კითხვები ნამდვილად არ მოქვს. დანამდვილებით ეს დოკუმენტები ადასტურებს, რომ ტოტალური მოსმენებია ნამდვილად, იმიტომ რომ აქ საუბარი არ არის 10, 20, 30 ადამიანზე, საუბარი ასობით ადამიანზე და მათთან დაკავშირებულ პირებზე. ეს მარტო ერთი მიმართულებით, ანუ ეკლესიის მიმართულებით. ეს მიმართულებით რა ხდება, არ ვიცი. ხო, აი მე მრჩება შედაბჭდილება, რომ თემატურად მუშაობდა ჯგუფი, ანუ ეს იყო რელიგიის თემატიკა და ეს იყო ალბათ არის კიდე რაღაცა სხვა თემატიკები. ჩემი აზრით შეიძლება იყოს ჩემი ვარაუდი ჟურნალისტების თემატიკა, ან უფლებადამცველების, ან ბიზნესმენების, ან რაღაცა კატეგორიით დარწმუნებული ვარ, რომ არის დაყოფილი და არსებობს მსგავსი ინფორმაცია. თქვენ გაეცანით ამ მასალებს? მე გავეცანი ნაწილს, რა თქმა უნდა, ანუ შეუძლებელია რომ ამ მასალებს კლიენად გაეცნო, თუმცა
მაინტერესებდა მენახა, აი რამდენად ტოვებდა ეს დოკუმენტები რეალური შთაბეჭდილებას. მარტივი ძებნით ჩემი სახელი და გვარიც მოვძებნე და შემიძლია დავადასტურო, რომ ის კომუნიკაცია, რაც არის ჩანაწერებში, ნამდვილად შედგა. ანუ თქვენი სამღვდელოებასთან საუბარია? Yeah, ერთ შემთხვევა იყო, როცა საპატრიარქოდან ამერიკას კონკრეტული კითხვა ჰქონდათ და შედგა ეს საუბარი და არის შინაარსი, მოკლედ მოცემული. ყველა ის პირი, ვისაც ვიცნობდი და ჩემი თანამშრომლები არიან, ასევე ადასტურებენ, რომ ესეთი კომუნიკაცია, მაგალითად მამალაძის, გიორგი მამალაძის ოჯახის წევრებთან ჰქონდა ჩვენ ძირითადად კომუნიკაცია. ეს საუბრები ყველაფერი შიგნით არის და გარდა შინაარსისა, უბრალოდ იმდენად ყველანაირი ინფორმაცია არის, აი მაგალითად ვინ ითხოვს, რომ დაიწყოს ოპერატიული მოსმენა კონკრეტულ პირზე, ანუ სახელებით, გვარებით, ვინ არის მისი ზემდგომი, ვინ ავიზებს, რა საფუძვლით ითხოვენ. როგორც წესი, ანუ საფუძველი არის უბრალოდ ის, რომ ოპერატიული საჭიროებაა და ამ დროს უსმენენ რომელიღაცა კონკრეტული რელიგიის წარმომადგენლებს ან მათ ოჯახის წევრებს და ასე შემდეგ. შესაბამისად, ანუ შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, რომ ნაციონალური მოძრაობის დროს, როცა იყო ეს ერთ-ერთი მთავარი თემა და სკანდალი, გვახსოვთ ხო, კამპანიაში თქვენც იყავით ჩართული არასამთავრობო სექტორი, ხო, ნუ გვისმენ და ასე შემდეგ, ეს შენგეხება, ხო, ეს კამპანია, ამის მერე არაფერი შეიცვალა თუ პირიქით გაუარესდა მდგომარეობა? არაფერი შეცვლა იმ თვალსაზრისით, რომ უსაფრთხოების სამსახურს არანაირი კონტროლის ანუ უსაფრთხოების სამსახურის საქმიანობაზე ამიმართულებთ, არანაირი კონტროლის მექანიზმი არ არსებობს. ფორმალურად ჩვენთან რამდენიმე წლის წინ შეიქმნა სახელმწიფო ინსპექტორის აპარატი, რომელიც ზედამხედველობას უნდა უწევდეს უკანონო მოსმენებს, თუმცა რეალურად მას არანაირი ტექნიკური და სამართლებრივი ზედამხედველობის საშუალება არ აქვს, რომ აი ის მოსმენები, რაც აი ამ მასალებში ჩანს, გააკონტროლოს, ხდება თუ არა. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური აკონტროლებს მხოლოდ იმ მოსმენებს, რაზეც არის სასამართლოს გადაწყვეტილება, ანუ სუსი მიდის სასამართლოს განჩინებით და ეუბნება, რომ აი ამ ადამიანებს მოსმენას ვიწყებ. ანუ ისედაც კანონიერი რაცაა. რაც არის კანონიერი და ეს ორი გასაღების პრინციპია და არათუ ვერ იმუშავა. ორი გასაღების პრინციპი საერთოდ არ არის, იმიტომ რომ არის რეალურად ჩვენთან ერთი გასაღები. ჩართვის შესახებ ტექნიკური გადაწყვეტილების მიღება შეუძლია მხოლოდ სუს. არ არსებობს ანუ რაიმე მექანიზმი, რაც ანუ მეორე თანხმობასაც საჭიროებს. ანუ ეს ორი გასაღები არ არსებობს. რეალურად არ არსებობს ორი გასაღები, იმიტომ რომ სულ შეუძლია ჩართოს მოსმენაზე ისე, რომ ვერავინ ვერ გაიგოს. მათ შორის შეიძლება არ ოპერატორებმაც არ იცოდნენ, თუმცა არსებობს საჭირო, სავარაუდოდ ისინი ხედავენ, ჩართულია თუ არა ნომერი. მაგრამ დასუსტებით ნამდვილად არ ვიცი და არც მაქვს მოლოდინი, რომ ისინი გულწრფელად ისაუბრებენ ამაზე, მაგრამ ტექნიკურად სულ შეუძლია ისე ჩართოს მოსმენაზე ტელეფონი, რომ ამის შესახებ არავის ნებართვა არ შეიძლება. კი ბატონო, ჩვენ ამ შემთხვევაში სუსი, როგორც აი სახელმწიფო უსაფრთხოების, ანუ ჩვენ უსაფრთხოებაზე უნდა ზრუნავდეს, ხო? და შეიძლება ამით გამართლება ხდებოდეს. მაგალითად, გუშინ ჩვენ მოვისმინეთ ირაკლი ღარიბაშვილის ინტერვიუ, სადაც ის ფაქტობრივად ამართლებს ამ მოსმენს, ბოლომდე შეიძლება არ ამართლებს, მაგრამ ასეთი რამ თქვა, რომ ჩვენ ხო სახელმწიფო უნდა ვიზრუნოთ პატრიარქის უსაფრთხოებაზე და ბუნებრივია მის გარემო თვალს ვადევნე. აი შეიძლება ციტატა არ არის ეს, მაგრამ აზრი ეს იყო რა, რომ ბუნებრივია უნდა მოусმინოთ რომ პატრიარქი როგორ დავიცვათ. ხო, ეს არის ძალიან манипуляციური და განცხადება და ტყუილი, იმიტომ რომ აქ საუბარი არ არის თუნდაც მხოლოდ პატრიარქთან შემხებლობაში მყოფ პირებზე. ანუ საუბარი არის ყველა რელიგიური ორგანიზაციის, ყველა რელიგიური, არ ვიცი, დაწესებულების მრევლის თუ წარმომადგენლის პერსონალურ ცხოვრებაზე და პირად ცხოვრებაზე. ანუ არ არის საუბარი მხოლოდ მაღალ სასულიერო იერარქებზე, არამედ საქართველოს რომელიღაცა რეგიონის, სოფლის, თუნდაც ეკლესიის მღვდელმსახურზე და იქ მოღვაწე მონაზონზე და მათ მრევლზე და არ ვიცი დიაკვანზე და ასე შემდეგ. თუმცა არა მხოლოდ მართლმადებელი ეკლესიის, არამედ ყველა რელიგიური კონფესიის წარმომადგენლის. შესაბამისად არ შეიძლება არანაირად, იმიტომ რომ საუბარია ასობით, ალბათ უფრო მეტი, არ ვიცი, უამრავი ადამიანის პირად ცხოვრებაზე და არ გროვდება რაღაც ისეთი ინფორმაცია, რაც უსაფრთხოების საკითხი. მაგალითად იყო იქ ერთი ფაილი, როგორც მახსოვს,
რუსეთის გავლენები. Ამ თემაზე შეიძლება გასაგები იყოს, იმიტომ თუ გაგეჭირო სადღაც რუსეთის აგენტები არიან, მას შეიძლება უსმენდე და აქ რაღაც შეიძლება გაიგვარა. დანარჩენი სხვა ფაილები რას ემსახურება, ნუ აბსოლუტურად გაუგებარია. კი, ნამდვილად უამრავი ფაილია და ნამდვილად არც ვაპირებ ნახვას და შეუძლებელიც არის ნახვა, მაგრამ აი შემთხვევით შერჩევით, რასაც ნახულობ არანაირი რაღაცა კავშირი რაიმე უსაფრთხოების საკითხებთან, დანახვა ამ ფაილებს და ინფორმაციას შორის უსაფრთხოების საკითხებთან არ არსებობს. მაგალითად, არ ვიცი, ერთ-ერთმა პირმა მითხრა, რომ არა მარტო მის შესახებ რავდებოდა, არამედ მისი არასრულწლოვანი შვილის, რომელიც სკოლაში სწავლობდა, შეყვარებულის ოჯახის შესახებაც კი იყო ინფორმაცია. ან წარმოუდგენელი რა შეიძლება ეს იყოს სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხის მიზანი თქვენი აზრით რა არის? თქვენი ხი ციტატა ნახე რომ ფაქტები ცხადყოფს რომ ეს ინფორმაციები არათუ გროვდება, არამედ სახელმწიფო უწყვეტები იყენებენ ადამიანების დემონსტრაციულ ზეწოლისთვის. აი ამის თქვენ საფუძველს რა გაგაცნობთ? მიზანი ალბათ არის ის რომ ყველა პირი შესახებ კონდეთ მათი ყველაზე სუსტი წერტილების თუ კავშირების შესახებ ინფორმაცია და საჭიროების შემთხვევაში თუ ოდესმე რამეში გამოადგებათ, სავარაუდოდ ეს არის პოლიტიკური მიზანი, გამოიყენებენ. ამას ვამბობ იმიტომ, რომ თუნდაც მანამდე ჩვენ გვახსოვს იგივე მსგავსი სახის დოსიეები გავრცელდა სკოლის მასწავლებლებზე. და დარწმუნებული ვარ, რომ ასევე ეს არისო გაყალბებული და არის რეალური ინფორმაცია, იმიტომ რომ ცხოვრებაში ჩვენ ძალიან კარგად ხედავთ რომ ხდება ადამიანური რესურსების გამოყენება საგანმანათლებლო სისტემაში დასაქმებული პირების. ამიტომ ალბათ ეს არის იმისთვის ხდება, რომ აი ზეწოლისთვის რო იყენებენ ამ საფუძველს რაღაცა. ხო, დევნისთვის და ზეწოლისთვის მაგალითად გვაქვს ხო შემთხვევები, როდესაც ადამიანი გადაწყვეტს პოლიტიკურ აქტივობას არა მართული პარტიის სასარგებლო და შემდეგ ხდება მასზე ისეთი ტიპის ზეწოლა, რომ ანუ არს ამბობენ არჩევნებში მონაწილეობაზე, ან წერენ განცხადებებს და ფაქტია, რომ რაღაც არსებობს ბერკეტები, რითიც მასზე ზემოქმედებენ, ხო? ანუ ერთი კვირისი რო გიდოდა გახარიას აყოფნა და მე რო უზებტავე პარტიას, იქ უნებრივად ჩდება ეს. გარდა ამისა, იქ თვითონ ფაილებშიც არის ესეთი ინფორმაციები, რომ აი თქვა ჩამოწერილია რა არის კონკრეტული პირების სისუსტეები და შემდეგ უკვე არის რეკომენდაცია, ესე თქვა, შეჯამებასავით, რომ არა მარტო გაგძლოთ ეს, არამედ თქვა ეს არის მათი სისუსტე და შესაბამისად თუ ჩვენ გვინდა რომ მათი ანუ გამოვიყენოთ ეს ადამიანები, ან ესე თქვა ჩავთოთ გარკვეულ საქმიანობაში, ჩვენ შეგვიძლია აი ამ სისუსტეებზე ვიმუშაოთ მომავალში. ანუ სახელმწიფო უსაფრთხოებასთან ამას კავშირი არ აქვს, რასაც ისინი აკეთებენ. მე ვერ ვხედავ როგორც ადამიანის უფლებათა დამცველი და სიმართლე გითხრა, არც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი პირის თუ პირების განმარტებები მომისმენია და არც პარლამენტში გამიგია რაიმე მოსმენა იყო თუ არა, აი რა კავშირი აქვს აი ამ ინფორმაციას. ხო, საინტერესოა ლილუაშვილი, სათო არც ჩანს. სუსიში ხელმძღვანელი ერთი განცხადება გააუცელა, თუმცა რომ ზადვა თანამშრომლობს პროკურატურასთან. მე ფიქრობ, რომ ეს არის, არ ვიცი, ну ის ფაქტი რომ ხდება ერთი პრობლემა და მეორე რომ ამ ინფორმაციებს აი ასეთი გაჟონვა ხდება და აბსოლუტურად დაუცველი არის თუნდაც თუ ისინი ამბობენ რომ ეს არის სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხები მაშინ რატომ არ არის სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხები დაცული იმ ინსტიტუტში ვისაც ევალება ჩვენი უსაფრთხოების და სხვა პრობლემას გაუჩნდა კითხვა რომ ამათ თუ გამოჟონა ნამდვილად რაც უსაფრთხოებას ეხება იმანაც ხო შეიძლება გაჟონოს და თან სხვა ქვეყნებში ნამდვილად და ეს ინფორმაცია იყო და მე მგონი დღეს დღემდე არის საჯაროდ ხელმისაწვდომი დაინტერესებული პირებისთვის და დარწმუნებული ვარ რომ ბევრი ქვეყნის არაკეთილ მოსურნე გამოიყენებს ამ ინფორმაციებს იმიტომ რომ იქ ხდება კონკრეტული სახელები და გვარები ვინ ახორციელებენ მოსმენას ძალიან მარტივად არის ნახვადი ვინ შექმნა კონკრეტული ფაილი თავისი სახანო არანაირი ხო ანუ გაშიფრულია მთელი აგენტური ექსელი ვინ მუშაობს სახელები და გვარები მუშაობდნენ ეს ადამიანები ანუ საკუთარი სახელები და გვარები თქმიდნენ ფაილებს და ყველაფერი არის შიგნით მოცემული და არ ვიცი მეორეს მხრივ როგორც მოქალაქეს ასევე ანუ მიჩანს აი უსაფრთხო დაცულობის განცდას არ მიჩანს რა თქმა უნდა ეს მდგომარეობა, როდესაც შესაძლებელია თურმე ამ უწყებიდან ყველანაირი ინფორმაციის გამოჟონვა და არავინ არ არის დაცული, მათ შორის მათი ინფორმატორები, მათი ოპერმუშაკები და რა ვიცი, ყველაფერი. ფიქრობთ რომ თქვა იგივე ლილუაშვილის პასუხისგებლობა უნდა დადგეს ამაში? მე რა, იცით რა, მე არასდროს არ ვაკეთებ ხოლმე მსგავსგან ცხადებას, მაგრამ აი ვერ წარმომიდგენია იყო იმ უწყების ხელმძღვანელი, სადაც აი ასეთი
ჯერ კრახი მოხდა, ანუ სისტემის კრახი მოხდა და არ ვიცი, რანაირად მთავარი ხო თანამდებობა არ არის. მთავარი არის რა სისტემას ქნი, რა საქმეს აკეთებ, რამდენად ძლიერ ინსტიტუტებს აკეთებ. არ ვიცი, ჩემს უწყებაში რომ ესეთი რამ მომხდარიყო, ალბათ სირცხვილით ვერ გამოვიდოდი გარეთ. ან არ ვიცი, რას ვიზამდი, ვერ გეტყვი, მაგრამ არ ვიცი, ეს ადამიანი რას ფიქრობს. სულ მცირე მგონია, რომ უნდა გამოვიდეს და დაგველაპარაკოს ადამიანებს და გვითხრას, რა გროვდებოდა ეს ინფორმაცია. Და შემდეგ ხო დამალულია ხო? ხო, აი, რა ვიცი, არ უნდა მოგვაწოდოს ინფორმაცია ადამიანმა, რომელიც არის ჩვენ თითოეული მოქალაქის უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი, რა ხდებოდა, რატო გვისმენთ, არ ვიმსახურებთ განმარტებას. ხო, ნუ ის ხო არაფერს არ ამბობს. პარლამენტი, რომელიც ევალება, რომ დაიბაროს, ხო, პარლამენტის დანიშნულია. ეს მეორე. უმრავლესობაც კი, ნა ზოგადად ხო არაფერი ხდება. ხო, ზოგადად ეს ხო ხდება, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ინსტიტუტები. ანუ სუსი ამას აკეთებს იმიტომ რომ ჩვენთან არც ერთი დემოკრატიული ინსტიტუტი რეალურად არ მუშაობს და პირველ რიგში პარლამენტი, იმიტომ რომ ნებისმიერ ქვეყანაში პირველი რაც მოხდებოდა მსგავსი სკანდალის შემდგომ შეიქმნებოდა საგამოძიებო კომისია პარლამენტში და მეორე დღესვე დაიბარებდნენ, ასე ვთქვათ, ამ ფაქტობრივად ამის გაკეთება შეუძლია ოპოზიციას, მაგრამ ჯერჯერობით ხო. არც ოპოზიციას არ აქვს ამის შესაძლებლობა როგორც ჩანს, იმიტომ რომ ყველა არის გადართული წინასაარჩევნო რეჟიმში და გონიათ რომ ის კამპანია უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე თუნდაც ამ საკითხზე მწვავე პოლიტიკური, არ ვიცი, დებატები და ასე შემდეგ. არ ვიცი, თუნდაც ოპოზიცია რანაირად აგრძელებს მშვიდად მუშაობას, როდესაც მე როგორც მოქალაქე ვჭირდება, რომ ამ საკითხზე სადღაც რაღაცა სივრცეში ვიხილო პოლიტიკური და სამართლებრივი დისკუსია და დებატები და რეალურად აი ამ ხელა სკანდალი მოხდა და ვინმე ანუ კი გასაგებია მედია ჩვენს რაღაცა ვაპროტესტებს, მაგრამ ინსტიტუტებმა შეიმჩნიეს, რომ ესეთი რამე ხდებოდა. აი თითქოს არაფერი არ მოხდა, ხო? აი რაღაც გაუბრალოება ხდება. ხო, მოსახლეობასაც თითქოს არ აქვს ესეთი რეაქცია, როგორც ნაციონალური მოძრაობის დროს ჰქონდა. ხო, გვახსოვს, ვაში სული იყო ესე, რომ შიში გვისმენენ და ეხლა ვიღაცები ამბობენ, მე რა მომისმინო, გასამალი რამ აქვს. იგივე ეკლესიიდანაც ესეთი ინფორმაცია რამდენიმემ გააკეთა განცხადება, ხო? ნუ ახლა სახელმწიფო უსაფრთხოს უჭირდება მოგვისმინონ და ისაც რაღაც გასამალი არაფერი არ აქვს, იმას არ ეშინია და აი ესეთი რამ ამ ადამიანებს ვეტყოდი, რომ თქვენ წარმოდგენა არ გაქვთ რამდენად არასასურველი თქვენთვის ინფორმაცია შეიძლება ნახოთ ამ ფაილებში. იმიტომ რომ არ არსებობს ადამიანი, რომელიც, ანუ როგორც აი მთლიანად შიშველი ვერ იქნები, ასევე შენი ყველანაირი, ესე ვთქვათ, შენ გარშემო, შენი ცხოვრება მთლიანად შიშველი, ანუ არ შეიძლება ვინმესთვის სასიამოვნო იყოს და თუ გონიათ რომ მხოლოდ რაღაცა ცალკეული ინფორმაციებს აგროვებენ და რაღაცები რაც თქვენ არ გინდათ, რომ თუნდაც თქვენმა მეზობლებმა, თქვენმა მეგობრებმა იცოდნენ, ეს არ არის ეგ. ძალიან ცდებით. ამიტომ ყალბია, მე ვფიქრობ, ეს არის რაღაცა თვითდაცვის საშუალება, რომ მე არ მაქვს არაფერი დასამალი. როგორ შეიძლება ადამიანი იყოს შიშველი, ხო? არ შეიძლება. ან ყოველას გვაქვს პირადი ცხოვრება, ყოველას გვაქვს ის რაღაცა, არ ვიცი, რაც არ გვინდა, რომ იყოს ყოველასთვის ცნობილი. ამიტომ თუ ფიქრობთ, რომ თქვენ არ ხართ საჯარო პირი და არ გაქვთ რაიმე ისეთი, ვისიც შეიძლება, ვისით ამალვათ, თქვენ არ გინდოდეთ, ძალიან ცდებით, იმიტომ რომ არის ისეთი დეტალებიც კი ადამიანების ცხოვრების შესახებ, რასაც ვერ წარმოიდგენდით, რომ შეიძლება ყოფილიყო ეს დამუშავებული ეს ინფორმაცია და ვინმეს ინტერესი შეიძლება წარმოადგენდეს. ეგ ეკლესიის პოზიციაზე რა სიტყვა? მე ველოდი რომ ისინი უფრო აღშფოთდებოდნენ, მაგრამ ნუ გუშინ ნახეთ ჩვენ და ჯერ რამდენიმე დღე არაფერი არ თქვენთან ხეს და გუშინ ნახეთ განცხადება, სადაც ისევ აი ოპო მედიისკენ იშვერენ ხელს და ისინი მათი მიზანია რაღაც ეკლესიის დისკრედიტაცია და ასე შემდეგ. რა უფრო იქეთ არ აქცენტი ვიდრე ხელისუფლებაზე, რომელიც მათ ტოტალურად უსმენს. ხო. მეც ვფიქრობ, რომ რა ვიცი, ეკლესია არის ჩვენი საზოგადოების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, ხო, ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და ყველაზე მაღალი ნდობით მოსარგებლე ინსტიტუტი და როდესაც ესეთი ტოტალური მოსმენებია და მით უმეტეს მათ ეხებათ, მაგრამ ეს მარტო მათ ხო არ ეხებათ, ეხებათ მათ მრევლს, ეხებათ თითოეულ მოქალაქეს, იმიტომ რომ სხვა რელიგიის წარმომადგენლებსაც. მე ვფიქრობ, რომ ასე დროს საზოგადოების ხარდაჭერა ალბათ, ანუ უნდა გააპროტესტოს არა მარტო ის, რომ მას უსმენენ, არამედ ზოგადად რომ მოქალაქეებს უსმენენ და მეც ვფიქრობ, რომ რაღაც აი ამ საკითხში მათი უფრო კვეთრი პოზიცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. და რაღაცნაირად აი თანასწორება იმის, რომ ვიღაცა უსმენდა მათ და
ამ მედიამ რაღაცა ნაწილი ამისი გაასაჯა, რომ ეს არ არის თანაბარი მნიშვნელობის საკითხები, ამ პრობლემა. მთავარი პრობლემა არის ის, რომ სახელმწიფო უსმენდა მათ, სახელმწიფო ინახავდა ამ ინფორმაციას და სახელმწიფომ ვერ შეძლო ამ ინფორმაციის დაცვა. რაც შეეხება ჟურნალისტებს, ახლა მე შემხვედრია მედიაშიც რაღაცა საკითხები, რაც მიმაჩნია, რომ არის მაინც ეთიკური სტანდარტების დარღვევა, იმიტომ რომ იქ ძალიან ფაქიზი, ძალიან პერსონალური პირადი ინფორმაციებია, რაც ფიქრობ, რომ ყველა მედიამ უნდა უზრუნველყოს ამ ინფორმაციის დაცვა და არ უნდა გასაჯაროვდეს, თუმცა არის საკითხები, რაც ეს მიმართაც არის მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი და ამ საკითხებზე, რა ვიცი, მედიის დისკუსია მისი ვალდებულებაც კი არის. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მედია საშუალება აი მაქსიმალურად მიაქციოს ყურადღება იმას, რომ რაღაცა ისეთი აი ძალიან პერსონალური, რაც არ შეიძლება გახდეს საზოგადოების ცნობილი, ეს ინფორმაცია უნდა იყოს მაქსიმალურად დაცული. კი ბატონო. ეკლესიის ამ განცხადებაშიც და გუშინ ღარიბაშვილის განცხადებაშიც გამოჩა თითქოს რაღაცა შეთანხმებული მესიჯი აქვს, რომ ტყუილი მართალია ერთმანეთში არეული. ანუ იმას ვერ ამბობენ, რომ ყველაფერი ტყუილია, იმიტომ რომ თქვენ დაადასტურეთ, რომ თქვენი საუბარი მართალია, რამდენიმე ჟურნალისტმა დაადასტურა, რომ მისი საუბარი მართალია და ვისაც ხაზარაძემ დაადასტურა, ასე შემდეგ, ასე შესაბამისად ვერ ითქვა, რომ ყველაფერი ტყუილია. და ახლა ახალი მესიჯი აქვს, რომ რაღაცა ცოტა ტყუილი მართალია იყესო, რაღაც 20% და 80% ეს არის შეთხზული ყველაფერი. აი რამდენად შეიძლება ამ ახსნა განმარტება იყოს დამაჯერებელი და ამან იმუშაოს. რა არის, იცით, იქ არის სხვადასხვა გვარი ფაილები, ანუ არის ჩანაწერები საუბრების, რაც ვინცმე ვიცი, ყველამ დაადასტურა ჩემი ჩათვლით, რომ ეს სატელეფონო ჩანაწერები არის ავთენტური, მაგრამ არის რაღაცა ნაწილი, რაც არის უფრო ანალიტიკა, ანუ საუბრები არის, დახასიათება არის მაგალითად ადამიანების, მათ შესახებ მოგროვებული ინფორმაციები, მათი პირადი ცხოვრების დეტალები, მათი კავშირები და ასე შემდეგ და ეს ნაწილი აბსოლუტურად შესაძლებელია, რომ ყველაფერი მართალი არ იყოს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაღაცა შეგროვებული ინფორმაცია მათ შორის, აი ჭორებიც არის, რას ამბობენ ამ ადამიანზე, რა მოწონს, რა არ მოწონს, ვისთან ურთიერთობს, რატომ და ასე შემდეგ და ხა ეს რა თქმა უნდა აბსოლუტურად უშვებრო ამ ნაწილში რაღაცები არ იქნება სიმართლე და ჩვენ უნდა საუბრობენ ამ მოსმენებთან და როგორც რეალობა და არ უნდა მივიღოთ როგორც ნამდვილი ფაქტი. ხელისუფლება მიდის იქითკენ, რომ მაინც ეს არის თითქოს მედიის და ოპოზიციის ფაბრიკაცია, ანუ რაღაც სიმართლე აიღეს 20% და დაამატეს დანარჩენი მოიგონოს ყველაფერი. არა, ფაბრიკაცია არ არის ის, რომ ეს დოკუმენტები არსებობს და ძალიან მაღალი ალბათობით ეს სწორედ არის. ხო, კიდევ ერთი არგუმენტი აქვს, რომ Word-ის ფურცელში რასაც მომიდა და აუწესა და წარმოვიდგინოთ 3000 ფაილი ვიღაცა დაჯდა და მოიგონა. კი, ანუ 3000 ფაილია და იმ ფაილებში არის ალბათ 100 ფაქტი, ანუ მაგალითად ერთ დღეს რა ხდებოდა, მაგალითად დღეს არის 18 სექტემბერი, ხო? ანუ 18 სექტემბერს ვინ ვის დაურეკა, ვინ რა უთხრეს, რა გააკეთეს, ანუ ეს დეტალურად წერია და წარმოიდგინეთ ხა ამდენი ინფორმაციის მოგონება, ანუ ამის არჩერა რა თქმა უნდა. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არ არის რაღაცა ფაილები გაურკვეველი წარმო, იქ წერია ვინ აკეთებდა ამას, წერია ვისი დავიზებით აკეთებდა, ვისი ბძანებით აკეთებდა, ვისი მითი რომელი ბძანების საფუძველზე აკეთებდა და ასე შემდეგ. ეს არ არის რაღაცა საეჭვო რაღაცა დოკუმენტები. ბატონო, ამ სკანდალის შემდეგ როგორ ფიქრობთ, როგორ შეგვიძლია ჩვენ შევაფასოთ, აი რა ქვეყანაში ცხოვრობთ ზოგადად? ოპოზიცია ამბობს, რომ პოლიციის სახელმწიფო თქვენ ახსენეთ, აი ბაღის დირექტორების მიმართ ასევე დოსიები, მასწავლებლების, სკოლის დირექტორების მიმართ, ანუ რა არის თქმა შეიძლება სახალხო დამცველს რისი თქმა შეიძლება როგორ ქვეყანაში ცხოვრობთ დღეს, რა ქვეყანა მივიღეთ ჩვენ? საშინელ ქვეყანაში მართულწფელად ფიქრობ, იმიტომ რომ აი ამ ტიპის კონტროლს რომლის მასშტაბის შესახებაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ წარმოდგენაც არ მქონდა და ვერც წარმოვიდგენდი, შეიძლება უშვებდი და ყველა უშვებდით, რომ თქვათ აი პოლიტიკურად აქტიური პირების ან რაღაცა საჯარო პირების მიმართ ესეთი რამ ხდებოდა, მაგრამ აი ყველა მოქალაქეზე თუ შეიძლებოდა აი ამ ხელა ინტერესი ყოფილიყო და ამდენი რესურსი იხარჯებოდა სახელმწიფოს მხრიდან, ეს ჩემთვის წარმოუდგენელი იყო. შესაბამისად მე ვფლი, რომ ეს პრაქტიკა არა მარტო ადამიანის პირად ცხოვრებაში ჩარევა არის, არამედ ზოგადად ყველაფერზე ახდენს გავლენას. ნებისმიერი უფლების რეალიზაციის თვალსაზრისით შეიძლება აი ამ ტიპის ინფორმაციის შეგროვებას და არსებობას სახელმწიფო უწყებებში კონდეს გავლენა, ხო? ეს
გავლენას მოხდეს ამ ადამიანების თუნდაც პოლიტიკურ ან სამოქალაქო აქტივობაზე და შეიძლება გამოყენებულიყოს მათ წინააღმდეგ ნებისმიერ დროს მათი ანუ აზრის თავისუფლად გამოხატვაზე მოახდეს ნებისმიერ საკითხს არა მარტო პოლიტიკურ საკითხებში დაკავშირებით წარმოვიდგინე ახლა რა დღეში არიან მასშტაბლებლები დირექტორები პირველ რიგში ხო მათ შესახებ ასეთი ინფორმაცია Facebook-ზე რა დაწერა და ასე შემდეგ ეს ყველაფერი კი ანუ რა ზეწოლის ქვეშ მუშაობს ეს ხალხი არ ვიცი სიმართლე გითხრა არც ვიცი რა ჯობია რომ მოქალაქეებმა იცოდნენ რომ აი ასეთი ტოტალური კონტროლია თუ ჯობია რომ არ იცოდნენ არ ვიცი იმიტომ რომ წარმომიდგენია რამ ხელა ანუ ეს თვით ცენზურა ალბათ ყველას კიდევ უფრო მეტად გაიზრდება ხო აი ამ ამ ფაქტების გასაჯერების შემდგომ ადამიანები კიდევ უფრო მეტად ჩაიკეტებიან და კიდევ უფრო აი ეგ არის საინტერესო მოსახლეობის რეაქცია რა იქნება ამის გარდა უფრო შეეშინდება თუ პროტესტი იქნება უფრო მეტი და იმ ადამიანებსაც ვისაც ვთქვათ საჯარო სექტორში მუშაობს ან იგივე სამღვდელოებას გაუჩნდება პროტესტი ამ ყველაფრის წინააღმდეგ. ჯერჯერობით ამას ვერ ხედავ, მაგრამ იქნება ეს. აი, მე მჯერა რომ გაუჩნდება, იმიტომ რომ მე რა არ არსებობს ეს ადამიანები თავიანთი ცხოვრების რომელიღაც ეტაპზე აუცილებლად იგრძნობენ აი უარყოფით შედეგებს აი ამ პრაქტიკის. აი დღეს თუ არ არიან აქტიურები, ხვალ რაღაცა იქ, აი რაღაცას გადაწყვეტენ ადგილობრივ დონეზე რაღაც აქტიობის არა პოლიტიკურ სკოლის ხო, ნებისმიერ რაღაცა ინიციატივაზე და შეიძლება აი წინ დახვდეთ ეს ინფორმაცია და ისინი მიხვდნენ რომ მათ ეხებათ და ჩვენ რა ვიცი რამდენი წლის წინ 6-7 წლის წინ დავიწყეთ ხო სამოქალაქო სექტორში როცა ვიყავი მე ეს კამპანია რომ ეს შენ გეხება მაშინ ამას ვამბობდით რომ თითოეულ მოქალაქეს ნაციონალური მოძრაობის დროს ხო ჯერ კიდევ კი ბატონო ეს იყო უფრო წინა საარჩევნო კონტექსტი მაგრამ შემდგომ უკვე 2014 წლებში ჩვენ მოსმენებზე კონცენტრირდით და დღეს დამტკიცდა რომ ეს ეხება ყველას, ეს არ გვეხება მხოლოდ ჩვენ აქტიურ ადამიანებს, ეს ეხება ყველა ადამიანს ნამდვილად და დღეს თუ არა ხვალ აუცილებლად იგრძნობენ საკუთარ ცხოვრებაზე ამ ყველაფრის უარყოფით შედეგებს. თქვენ შეხვდით პრეზიდენტს ამ თემაზე სასაუბროდ, რა თქვა პრეზიდენტმა? ჯერ საჯაროდ განცხადებას არ აკეთებს სამწუხაროდ. დიახ, ეს იყო მისი სურვილით. ჩვენ გვაქვს ხოლმე პერიოდულად შეხვედრები ჩემი სურვილითაც რაღაც მიმდინარე აქტუალურ საკითხებთან დაკავშირებით. აინტერესებდა ჩემი პოზიცია. ფიქრობ, რომ ის არის ნამდვილად შეწუხებული, შექმნილი მდგომარეობით, არა მარტო მოსმენების პრაქტიკით, არამედ იმითაც, რომ ეს უსაფრთხოების საკითხი არის ქვეყნისთვის და ის ფაქტი, რომ თქვათ უსაფრთხოებას თან დაკავშირებული საკითხები შეიძლება ესე მარტივად გახდეს ყოველასთვის ხელმისაწვდომი. მე ვესაუბრე რას ვფიქრობ, რატო მოხდა ეს, რა არის სისტემური პრობლემის მიზეზი და ასევე ვისაუბრე, თქვათ, როგორ დაშიხედავ გამოსავალს. აი, მოდი ჩვენთანაც რო ისაუბრო ამ შესახებ, ეს გამოსავალი მნიშვნელოვანი თემა არის. რა შეიძლება ეშველოს ამ საკითხს? ნახეთ, რომ ხელისუფლების ცვლილება ვერ უშველა. ნაციონალური მოძრაობის დროს ხდებოდა ეს. შეუცვალეთ ხელისუფლება, რომელიც პირდებოდა რომას არიზამდა, მაგრამ ქნაა და არანაირი ბერკეტი არ აღმოგვაჩნდა მის გასაკონტროლებლად. ხო. პირველ რიგში ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების განწყობები. ნებისმიერმა ხელისუფლებამ უნდა იგრძნოს, რომ აი ასეთ პრაქტიკას, ანუ ასეთ პრეცედენტებს საზოგადოება მათ არაპატიებს. ალბათ ეს არის ყველაზე მთავარი რაც ხელისუფლებას გარკვეულ ნაბიჯებს გადაადგმავინებს. მეორეს მხრივ აუცილებელია საკანონმდებლო რეფორმების და სისტემური რეფორმის განხორციელება, რომლის თაობაზეც არსებობს შესაბამისი უკვე რეკომენდაციებიც, ესე ვთქვათ, მონახაზით რა უნდა გაკეთდეს, სად არის პრობლემა, საერთაშორისო ესე ვთქვათ პრაქტიკის ანალიზით და ასე შემდეგ. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული, რასაც ველოდებით 3 წელი და ან უნდა თქვას, რომ არის არსებული სისტემა არაკონსტიტუციური და შემდგომ დაიწყოს რეფორმა. თუმცა რა თქმა უნდა, აი ხედავთ, რომ რეფორმაც შეიძლება არ იყოს საკმარისი, იმიტომ რომ აი ისე განვითარდა ტექნიკა, რომ ყველაფერი შეიძლება გვერდია უარყოფით. ყოველთვის შეიძლება და ნებისმიერ ქვეყანაში არსებობს იმის რისკი, რომ მოხდეს უკანონო მოსმენა, მაგრამ დღეს არის საუბარი მასშტაბზე. შესაძლებელია ეს ხდებოდეს ცალკეული პირების მიმართ სადღაც. ვუშვებ აბსოლუტურად, რომ ნებისმიერ დროს არის რისკი, მაგრამ აი 1000 ადამიანს უკანონოდ ერთდროულად
ვერ უნდა უსმენდნენ, ანუ სისტემა უნდა ასხვევდეს იმ რისკს, რომ აი ვისაც უნდა იმას არ უნდა რთავდნენ მოსმენაზე და ეს ინფორმაცია არ უნდა მუშავდებოდეს და ინახებოდეს და შემდეგ ვრცელდებოდეს. აი ამ რისკების შემცირებაზე არის საუბარი დღეს, ჩათვალეთ, რომ ჩვენ არ გვაქვს ეს ბერკეტი, არ არსებობს არანაირი მექანიზმი. ბერკეტი მე რასაც ხედავ და რაც გაჩნდა ბოლო რეფორმების დროს და ნუ რაც შეიძლება ვთქვა იყოს დადებითი მხარე ოცნების, რომ დაუშვა ეს საგამოძიებო კომისიის შექმნა ოპოზიციის მხრიდან. რომ ოპოზიცია შეუძლია მარტო უმრავლესობის თანხმობის გარეშე შექმნა საგამოძიებო კომისია. ეს არის მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც უფრო აქტიურად უნდა გამოვიყენოთ, ალბათ. მაგრამ რატომღაც საპარლამენტო ცხოვრების მიმართ ინტერესი ოპოზიციას აქვს ნული, ფაქტობრივად. კი, იმიტომ რომ აი ეს მნიშვნელოვანი ბერკეტი. პარლამენტი როგორც ინსტიტუტი არის არ არის კმედით, იმოდი ესე ვთქვათ, ხო? იმიტომ რომ ჩვენ საპარლამენტო რესპუბლიკაში ვცხოვრობთ, საპარლამენტო ზედამხედველობა არის ყველაზე ძლიერი ბერკეტი წესით და რიგით. თუმცა ჩვენს რეალობაში ოპოზიცია ვერ ახერხებს ამ ინსტრუმენტების გამოყენებას და თვლის, რომ ეს არ არის ეფექტური, რასაც შეიძლება აქვს თავისი რეალური მიზეზებიც, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ხა ის მიღებული გადაწყვეტილება გახდება თუ არა სავალდებულო უმრავლესობის გადასაწყვეტია, მათ შორის საგამოძიებო კომისიის შედეგად. ხო, მნიშვნელოვანი ხო აქვს საგამოძიებო კომისია, უმრავლესობა რომ წარ გაიზიაროს და გამოიძიოს. პროცესი აქვს მნიშვნელობა. დასკვნას დადებ და ხალხი თუ ამათი ნახავს ყველაფერს, რასთან გვაქვს საქმე. კი, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ეს იქნებოდა მნიშვნელოვანი და ეს უნდა გაკეთდეს ნებისმიერ შემთხვევაში. კი ბატონო, და რამდენიმე თემა მინდა კიდევ მოვასწროთ. ზოგადად ადამიანის უფლებების სხვა საკითხებს რომ მითხრა, მოკლედ, ანუ ოცნების ხელისუფლების დროს რა მდგომარეობა გვაქვს ადამიანის უფლებების სხვა? ძალიან რთული კითხვა. ყველა მეკითხება ხოლმე, ანუ ძალიან რთულია თქვა ზოგადად ადამიანის უფლებების დროს, შეადარო რაღაცა პერიოდს, გაჩნია, მაგრამ შეგვიძლია. არა, ხო, და შეგვიძლია თემა, ანუ მიმართულება ავიღოთ. საერთო ჯამში ხა ითქმება, რომ გარკვეული მიმართულებებით გვაქვს მნიშვნელოვანი გაუმჯობესება და განსაკუთრებით ეს პენიტენციური სისტემის მიმართულებით, ხო, ანუ რა ხდებოდა მანამდე და შემდგომ ნამდვილად გვაქვს გაუმჯობესება. და მე ვფიქრობ, რომ რაღაცა პირველი წლების განმავლობაში იყო მათ შორის გარკვეული სისტემური რეფორმების განხორციელებული, მათ შორის სახალხო დამცველის მანდატის გაძლიერების მიმართულებითაც იყო მნიშვნელოვანი ცვლილებები შემოთავაზებული, თუმცა აი სამწუხაროდ აი ბოლო წლებში ვიტყოდი, რომ აი ადამიანის უფლებების და ზოგადად დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერების მიმართულებით არანაირი რეფორმა, არანაირი ინიციატივა აღარ განხორციელებულა და რაღაცა გავიყინეთ ერთ ადგილას და ვერ მივდივართ წინ და ეს არის ძალიან დასანანი. შეიძლება რაღაც სფეროში უკანაც დავიხიე. რა თქმა უნდა, როდესაც ჩერდები, ეს იწევს უკუსვას. კი ბატონო, და მაინტერესებს ასევე 5 ივლისის თემა. ამ თემაზეც რომ მითხრათ, თქვენი მოთხოვნა იყო, რომ აუცილებლად დასჯილი იყვნენ ორგანიზატორები ჟურნალისტების სცენის. ხუშინ ღარიბაშვილი ამბობდა, რომ ხა ჩვენ სამახლების სახელმწიფო არ და თუ არ არის პირდაპირ მტკიცებულება, რომ ისინი მოუწოდებდნენ ძალადობისკენ და ასე შემდეგ, ვერავის ვერ დაუსჯითო და თქვენ რატო ითხოვთ ორგანიზატორების დასჯას, არის ესეთი მტკიცებულებები? ხო, ვითხოვთ, იმიტომ რომ პირველ რიგში ჩვენ ამისი უფლებამოსილება გვაქვს, კანონში პირდაპირ გვიწერია, რომ შეგვიძლია მოვითხოვოთ პირის მიმართ დევნის დაწყება, თუ ხედავთ, რომ არსებობს საკმარისი მტკიცებულებები ბრალის სტანდარტის წარსადგენად. ეს დანაშაული ჩადენილი იყო სიძულვილის მოტივით და ადამიანის უფლებების წინააღმდეგ მიმართული დანაშაული იყო და შესწავლილი საჯაროდ გავრცელებული მასალის შედეგად მივედით დასკვნამდე, რომ არსებობს საჯარო სივრცეშიც კი არსებობს საკმარისი მტკიცებულებები, რომ კონკრეტული პირების მიმართ წარდგენილი იყოს ბრალი ერთის მიმართ ორგანიზების მუხლით, ჯგუფური ძალადობის ორგანიზების, მეორის მიმართ ძალადობის მოწოდების მუხლით. ამ კონკრეტულ საკმარისი მტკიცებულებები. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ბრალის წარდგენის სტანდარტს საჯაროდ არსებული მტკიცებულებები აკმაყოფილებს და ამას ძალიან დეტალურად ვაყალიბებ ჩვენ წინადადებაში, რაც გავგზავნოთ პროკურატურას. თუმცა ამდე არ არის ამაზე რეაგირება. კი ბატონო, და ბოლოს, ნუ თქვენს მიმართ რაც არის ხელისუფლების მხრიდან განცხადებები, საკმაოდ შეიძლება ითქვას, რომ ისე წინადადებაზე, რომელიც არ ეხებოდა, ხო, აი ასეთ მწვავე საკითხს ეხებოდა ყველას, როგორც არის პანდემია, როცა თქვენ თვითონ არჩევნების გადადებაზე ხარ ვფიქროთ, ამას მოყვა საკმაოდ კვეთრი განცხადებები თქვენ მისამართით, ნაციონალური მოძრაობის და ოპოზიციის გარეს სპიკერიც კი გიწოდეს. ამაზე რას ფიქრობთ? თქვენს მიმართ ასეთი დამოკიდებულება რატომ არის? ზოგადად ყოველას მიმართ არის გავსი დამოკიდებულება, ვინც
რამე ისეთ სიტყვის, რაც მათ პოლიტიკურ წესრიგში არ ჩდება, ამიტომ რაღაც განსაკუთრებულს აქ ვერ ხედავ. უბრალოდ კოვიდზე მინდა ვთქვა, რომ მე დავინახე სამწუხაროდ ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ დრამატული ვითარება იყო ამ თვალსაზრისით ქვეყანაში და რაღაცა კვეთრი გადაწყვეტილებების მიღება იყო საჭირო, სახელმწიფო იმის გამო, რომ ჩვენ ვიყავით წინასაარჩევნო პერიოდში, გარკვეული გადაწყვეტილებების მიღებას, რაც შეამცირებდა ინფიცირებულთა რაოდენობას და ასე შემდეგ, ან გაზრდიდა აცილთა რაოდენობას, არიღებდა სახელმწიფო ამ გადაწყვეტილებას იმის შიშით, რომ აი ვიღაც საზოგადოების რაღაცა ნაწილში შეიძლება ამას გამოეწვია უკმაყოფილება. ამიტომ მე იმ პერიოდში არაერთი ინიციატივით გამოვედი, იმიტომ რომ თვლი, რომ არაფერი იმაზე მნიშვნელოვანი არ არის, ვიდრე თუნდაც ერთი ადამიანის სიცოცხლე, არც ერთი არჩევნები და არც ერთი მერი ქვეყანაში და მაჩურის გამოდარ სახალხო დამცველი, როგორ ითქო საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას, იმიტომ ამის გარეშე არ ჩვენ ეს ვერ გადავდო. მდგომარეობა არ არის არაკონსტიტუციური მოვლენა. ეს არის კონსტიტუციური მოვლენა და არსებობს იმისთვის, რომ უფრო ღირებული დავიცვათ, ვიდრე თქვა და ჩვენ თვითონ შევზღუდოთ უფლებები იმისათვის, რომ რაღაცა უფრო ღირებული ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა დავიცვათ და თუ რამე არაკონსტიტუციურია, მაშინ რატო გვიწერია საგანგებო მდგომარეობა ხო კონსტიტუციაში? ამიტომ ადამიანის სიცოცხლის უფლების დასაცავად ვფიქრობ, რომ სახელმწიფომ უნდა გააკეთოს ყველაფერი და დადგეს საკუთარი ვიწრო პოლიტიკური ინტერესების ზემოთ. სტაბილურობისკენ წავიდა. იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ აი მე რომ ყოფილიყავი ხელისუფლებაში, ხო, მე ერთ ადამიანს ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ თუნდაც ხუთი ადამიანის სიცოცხლე, აი თუ მეცოდინებოდა, რომ აი რაღაცა შეზღუდვების დაწესებით იმაზე ნაკლები ადამიანი გარდაიცვლებოდა, ვიდრე ეხლა ყველაფერს გავაკეთებდი იმისთვის, რომ აი რაც შეიძლება ნაკლები სხვა, აი მინიმალურად დამეყვანა ადამიანური სიცოცხლე. სამწუხაროდ ჩვენმა ხელისუფლებამ აირჩია ესეთი პოლიტიკა, რომ პასუხისგებლობა გადაიტანა მოქალაქეზე. შენ თუ დაიცავ შენ თავ, შენ თუ გადაწყვეტ აცრას, მაშინ შენ თვითონ მიხედე შენ თავ. სხვა მხრივ მე შენ არაფერ შეზღუდვას არ დაგიწესებ, არ მოგთხოვ აცრას, არ მოგთხოვ პირბადი საჯაროდ ტარებას, არ დაგაჯარიმებ. ანუ ადამიანებზე, ინდივიდებზე გადმოიტანა პასუხისგებლობა იმის გამო, რომ შეეშინდა, რომ ვიღაცას არ ეთქვა, რომ აი რატო გზღუდავენ, აი არ ვიცი რაღაცა ეს ირაციონალური შიშების გამო და ბატონო, ყველა არჩევნებს მოაქვს მარტო დაპირისპირება, ზიზღის ზრდა. ეხლა ნახეთ ალბათ კიდე ეს პლაკატები, პლაკატები გამოაკრეს და მე ველოდები აი ამ ასე ვთქვათ, კალაპოჩი მიდის ჩვენი ეს პოლიტიკური ცხოვრება, ზიზღის და ურთიერთდაპირისპირება. სურვილი არის, რომ აი ამ არჩევნებმა მოგვიტანოს უფრო მეტი ანგარიშვალდებულება საზოგადოების მიმართ, ანუ უფრო მეტი პოლიტიკური კონკურენცია და შესაბამისად ამვითარებამ უფრო მეტი უკეთესი ცვლების განხორციელების, ესე ვთქვა, წინაპირობა და ნუ ხედავთ, რომ ხო კი პოლარიზაცია იზრდება, ზიზღის და სიძულვილის ენა უფრო ხშირად ხდება, აი რაღაც ისეთ რაღაცებს ვისმენთ, რაც აი თითქოს არ გვაქვს აი არაფერზე, ან ძალიან დაბალი პოლიტიკური სტანდარტია, ხო, აი ერთმანეთს როგორ მიმართავენ, რეებს ამბობენ და აი თითქოს ეს რაღაცა ჩვეულებრივი მოვლენაა და უკვე არ გვაქვს ხოლმე ამ ყველაფერზე რეაგირება, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ არავის არ მოწონს ეს საზოგადოებას. ხო, მეც ამის იმედი ვაქვს. მადლობა დიდი, გადაწყვეტილებით. მადლობა თქვენ.